Parlamentan saprotesto akcija dhes saghamosats gaimarteba. Rustavelze shekrebili mashina gasakhveta ministris satelevizio intervyus mousmines da shiaphases. Aktsiis organizatorta tkmit ministri autsileblat unda gadadges. Protestis monazilebi amoben rom dgheidan iknebian qvelgan sadats mtavrobis tserebi gamoslas daapireben. სიმართლეს წინ ვერ დაუდგებიან, რეალობას ვერ გადაგუნავენ. გამორიცხული ამბავია. ამ ქვეყანას აღარ ჭირდება რაღაც ბუფერი რეალობასა და პროპაგანდას შორის რა. აქ გვინდა რეალური ცხოვრება და რეალურ ცხოვრებაში რეალური პოლიტიკური პირები უნდა იქნას და რეალურ პასუხისმგებლობას. პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე ას არაფერი გამოსაძიებელი არ არის. და ბატონი გახარია ამ ხელისუფლებასთან და მისუშალო უბრალოდ იმაში მერდა ახერხებს რომ ყოველ ახალ ჯერზე ახალი სიმაღლე კი არა ახალი სიმდაბლე დაიწყოს. პოლიტიკური უკიფრობის დეგრადაციის და განადგურების ქვეყნის დღესასწაულის გასამწვავად ის ადამიანები, რომლებიც მიდიან სრულიად განსხვავებული საქართველოს, საქართველოს სადაც ჯალათი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი ვერ არის.